Aeros განვითარების ფონდის კვლევის თანახმად, ბათუმში ველოსიპედის ტრანსპორტის სახით გამოკითხვიდა მხოლოდ 28.28% მიმართავს. Რა არის ამის მიზეზი, რამდენად გამართულია ქალაქის ველოტრასები, რა უშლის ხელს ველომოყვარულებს თავისუფლად გადაადგილდნენ ეკოლოგიურად ჯანსაღი ტრანსპორტით? ამაზე ვისაუბრებთ. კი, ამ კითხვებზე პასუხის გასაცემად აი სწორედ ის ვიდეო ჩვენმა ჯგუფმა მოამზადა და ასევე კრიტიკალ მასის ერთ-ერთ მთავარი ორგანიზატორი თეიმურაზ წულუკიძეს ნახეთ კადრში ექსპერიმენტში. მის დახმარებით ჩავატარეთ ეს ექსპერიმენტი და შევხედეთ ველოსიპედისტების თვალით აი საინტერესო ვიდეო რგოლში ყველაფერს, რაც ხდება ველოსიპედთან დაკავშირებით ჩვენს ქალაქში და ჩვენს გზებზე ველოსიპედ გადაადგილების დროს შეიძლება მოხდეს. ბატონ თეიმურაზი არის ჩვენი სტუმარი და მასთანაც ჩვენი სტუმარია მარიამ ქიქავა. მოგესალმებით. წარგადგენთ როგორც კრიტიკალ მასის მონაწილეებს ამ შემთხვევაში და ძალიან დიდი მადლობა იმ ვიდეოსთვის, რომელმაც სრულად დასახა ის მდგომარეობა, რაც გვაქვს ველოტრასებთან დაკავშირებით, მაგრამ ეს იყო ცენტრალური ნაწილი, თქვათ რუსთაველის ქუჩა გოგებაშვილი, თუმცა ქალაქის მასშტაბით ესეთი თქვათ ადგილები არაერთია და საერთო სურათი თქვენი როგორია? კი, ვამბობთ, რომ ველოტრასები გვაქვს ქალაქში, მაგრამ მათი ალბათ 80% არის შეუძლებელი. პირველი ჩვენ ვესალმებით მაყურებელს და კიდევ ერთხელ და მიმას გეტყვით, რომ უბრალოდ დღეს რაცა ეს მართლა რაღაც ერთი მონაკვეთია. ქალაქი არის დიდი, მარტო ქალაქი ბულვარი არა, ქალაქი ბულვარის გარდა არის ბევრი დასახლებული ადგილები, სადაც საერთოდ არა ინფრასტრუქტურა მოწყობილი ველოსიპედთან დაკავშირებით. ეს ველოსიპედი ეს თემა, რომ თუ ვისაც უყვარს ველოსიპედი, არის ცოტა ლამაზი ჰობი რა, ანუ ჩემთვის ხობათაა ცოტა და გეთანხმებით. ალბათ ვცდილობ, რომ რა შეიძლება მეტი ვიარო და მეტი რაღაცა თქვა თქვენი პირადი საშუალებები და სახსრები მოახმაროთ იმას, რომ ხოლმე ველოსიპედი და როცა ეს რეზერვებზე გიწევს გადაადგილება, მითხოს არის ყვადრე საერთოდ არ არსებობდა ბილიკები და მაინც დადიოდა ხალხი და ივლის კიდევაც, მაგრამ არის ხალხის კატეგორია, რომ მოყვარულები, რომლებიც არ არიან ეს გამოცდილი, არ შეუძლიათ უსაფრთხოდ გადაადგილება, მანქანას რო ხედავენ, იგნევიან რაღაც არის შემთხვევებში ბევრი და უბრალოდ სასურველია მათთვის მაინც ნიშნულებიან და ედგას რაღაც ისეთი. აი ხა ჩვენ კაცი ხედავთ გორგილაძის ქუჩის კადრებს, აქ საერთოდ ვერ მოგონი ველობილიკი საერთოდ არ არის, არ არსება. არის საერთოდ მაგას ელემენტარული ეს არის ეს არის ქალაქის ერთ-ერთი ყველაზე გამტარი ქუჩა. ბეწერტელში და ფიზიკურად სამაგ წახვიდე. ბულვარდ ხარ უნდა გახვიდე მან ანდამაის. მარიამ, აი კრიტიკალ მასის წევრი ხარ შენს ერთ-ერთი და ვთქვათ, როცა კრიტიკალ მასი იმართება, გასაგებია რომ ქუჩა იკეტება, ვთქვათ, ეგ პატრულის ეკიპაჟს მიაცილებს ველომოყვარულებს, მაგრამ მარტო როცა გადაადგილები რთულია, ყველაფრის გასაკეთება, მეუმეტეს ქუჩაში გასვლა ველოსიპედით რთულია სახიფათოა პირველ რიგში და შენ როგორ შეაფასებ აი არსებობს მდგომარეობას? ყველაზე მეტი საფრთხე რა არის? მოგესალმებით პირველ რიგში. ჩვენ კრიტიკალ მასელებს განსაკუთრებით გვიხარია, რომ ეს თემა არის ასე აქტუალური და ინტერესდებით ყოველთვის ამ თემით და ყოველთვის სიხარულით მოდივართ და ვცდილობთ, რომ ჩვენი ხმა მივაწვდინოთ მათ. ძირითადი ჩვენი მიზანი არის, რომ ავტომობილის მძღოლებს მივაწვდინოთ ჩვენი ხმა, რომ ჩვენც გვაქვს უფლება გადავადგილდეთ და ჩვენი გადაადგილებით, ჩვენი გადაადგილება უნდა იყოს უსაფრთხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც გადავადგილდებით ველობილიკებით, ვიცავთ ამ წესებს ნამდვილად, კრიტიკალ მასალები განსაკუთრებით ყოველთვის და როდესაც ცენტრალურ ქუჩაში მოძრაობთ, ყოველთვის მარჯვენა სალაგზაზე მოძრაობთ, მაგრამ სამწუხაროდ ისინი არ გვიწყობენ ხელს, როდესაც გადავადგილდები ყოველდღიურ ცხოვრებაში ველობილიკით, მივდივარ თქვათ ჩემი სახლიდან თქვათ პარკამდე, იგივე რა თქმა უნდა გორგილაძის ქუჩას ვერ გავივლი და შესაბამისად პარალელურ ქუჩაზე გადავდივარ, კი ბატონო, სადაც ძალიან კარგად არის მოწყობილი ველობილიკი, ფაგოფილი ვარ, კი ბატონო, კარგად არის პარკინგი ამ რა თქმა უნდა პირველი საფრთხე მივდივარ, ძალიან ესე ყურსასმენები მოსმენ მუსიკას, გადავიდნები ძალიან მშვიდად, მაგრამ პირველი დაბრკოლება რაც ხდება და ძალიან გამაღიზიანებელიც კი არის ხანდახან, იმიტომ რომ ძალიან დიდ ჯიპებს ჩააყენებენ ხოლმე შემოსასვლელებში და რაღაც ხია. ძირითადად არის ეგ პრობლემა, იმიტომ რომ ვიცით, რომ ყველაზე დიდი პრობლემა არის ცუდად გაჩერებული ავტომობილები, ცუდად გაჩერებულში გულისხმობ, ანუ პირდაპირ ველობილიკზე დაპარკინგებული ეგრეთ წოდებული შავი ჯიპები და ასე შემდეგ. ფარნავის პრობლემა, სადაც ადგილი მოეხერხება, ეგ აჩერებს. მესმის, მაგრამ ანუ საკმაოდ ხალხი თავარი პრობლემა არის, ჯაჭვური არა მარტო არა თქვა. სათავეშორის ფაქტ რა, რადგან ცითელია უფრო ფეხით მოსიარულეებიც ბევრი და ეს ცითელი ფერი. თუ არ გაქვს მოკლედ
სიგნალი ესე რომ თქვა, ფიზიკალებს ჟარგონულად არანაირი რეაგირება არ არის. ეგ ეწოდებული ბერეგის ტერიტორიას, ანუ სანაპიროს, ანუ ბერეგი ვახსენე, იმიტომ რომ ყველა ისნოს ბათუმელი, ანუ იმ ადგილზე არის განსაკუთრებით ანუ სავაჭრო ობიექტები გათავსებული. თუ ქონიათ იმისთვის თუ მიგიმართოთ, რომ ეს არის თქვენთვის, თქვენ ველომოყვარეთათვის განკუთვნილი ადგილი და ეს რომ არის შეუფერებელი იმისთვის, რომ აი კარ უნდა იყოს მოკლედ ეს ეგეწოდებული სავაჭრო ობიექტები. არავის არ მიმართავთ წერილობიდან თუნდაც ისე, მაგრამ ყოველდღურად ჩვენი სათქმელით უკვე ყველაფერს ვეუბნებით რა, ისედაც დავდივართ დე ფოტოებს და რაღაც მეტი სათქმელი აღარ უნდა ვთქვა და რამდენად შეიძლება ეკოლოგიური პრობლემის მოგვარება, რაც მე ვისაუბრე და გულში ჩვენ ეკოლოგიური პრობლემას იმით რომ აი ველოსიპედით გადავარდგილ და ყველა და დავანებო ჩვენ თვითონ უნდა შევხედოთ რა, ჩვენ ცხოვრობთ ამ ქალაქში, ჩვენ გვიყვარს ეს ქალაქი და ჩვენ და გავდავხედოთ 10 წლის შემდეგ როგორ ქალაქში გვინდა ცხოვრება, ესეთ სიტყვაზე მაღალ კორპუსებში და ასეთ სასობები და რაღაც, თუ საერთოდ როგორც დიდი ქალაქები დანია, კოპენჰაგენი და საერთოდ ცენტრალურ ქუჩებს საერთოდ გადააკეთეს მანქანებისთვის და სმარტო ველოსიპედების სტები დადიან და ფეხით მოსიარულებ როგორ ქალაქში გვინდა ცხოვრება. ეჩე მაქსიმალურად რომ რა შეიძლება მეტი ვიაროს ხალხ ფეხი თუ არის შესაძლებელი, მე მანქანის საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს, მანქანითაც დავდივარ ოჯახთან ერთად და ასედაც, მაგრამ ყოველდღურად იმისთვის რომ რაღაც ერთ საქმეზე სიტყვაზე ფურზე გავიდე მანქანით, ეგ ზუსტად წარმოგვიდგენს. ეს ზუსტად ეგნა კითხოთ, გაეროს განვითარების ფონდმა ჩაატარა კვლევა, სადაც ჩვენი მოსახლეობის 0.28%, ეს არის ძალიან მცირე პროცენტულობა იმ მოსახლეობისა, ვინც მოიხმარს ამ ტრანსპორტს, ამ ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტს. რა ის ბრალია, რომ ესე წყალად არის განწყობილი ადამიანები. ეს რაზეა რა, რა იმაზეა დაავტომობილის სიმართლე რო გითხრათ, ჩემთვის ეს სასაცილოა. ინტერნეტს არ მომიხარ ბათუმში, უფრო იკლო ველომოყვარულებმა თუ იმატა. იმატა, იმიტომ რომ ეს ჩვენს კრიტიკალ მასას მოგახსენებ, თავიდან საერთოდ ყველა დადიოდა თავისთვის რა. მე გამიჩნდა იდეა, რომ გაგვიჩნდა იდეა, რომ რაღაც გაგვეკეთები და შევკრებილიყავით თვეში ერთხელ, ეს როგორც ტრადიციული კრიტიკალ მასი დავარქვით. თავს უკვე 2 წელი. კი, არიან ავტომოყვარულები, არიან მოყვარულები, ეს კულტურა. მე მაგაისო ერთმანეთი და ბევრს აქვს სურვილი, რომ უფრო მეტი იალოს და რაღაც რა, ერთი ადამიანი მეუბნება მეგობარი, რომ ველოსიპედი ვიყიდეო მარტო ბულვარში საკატაოდ. საკატაოდ, რომ მაქსიმუმ ახინჯავრ ჩავსულიყავ. ეს დღეს ეს ადამიანი დადის 43 კილომეტრს ქალაქიდან, მეუბნება ამას წინათ, რომ არ თვიში რომ ჩავიდეო სიტყვაზე ან იმაში ქვემო თურქული ქალაქები რო ახო ტრაბზონში რამდენი დრო დამჭირდებაო ასეთ რაღაც, ანუ იმდენად აღარული გამოკიდებული გახდა ქალაქში, თვით შეგნება არაფერი არ ხდება საინტერესო ამ კუთხით და რაღაც მოხალისეობის მარიამ რამდენად არიან მანდილოსნები აქტიურები ველო გამოკიდებულები. ბატონო, ერთ საგუშავ რა, ყოველ ცვლილება იწყება ჩვენით, მით უმეტეს თუ რაიმე გვინდა შევცვალო, ჩვენ ამიტომ დავდივართ, ასე და ამიტომ პოპულარიზაციას ვუწევთ ამ სპორტს, თუ ჰობს, ვისთვის სპორტია, თემოსთვის აბსოლუტურად სპორტი არის, ჩემთვის რა თქმა უნდა არის ჰობი. კი ბატონო. მანდილოსნების რიცხვა იმატა, მე ჩემს ირგვლივას შევედავ, ყველა ჩვენი მეგობრები ვინც ვარ. სულ კი ბატონო. როდესაც მე შევიძინე ველოსიპედი, უკვე ინტერესი ხდება, როდესაც ხამ უფრო უკეთესი იყიდა, თქვა, მოკეთ და ამის პოპულარიზაცია ხდება. დედა ჩემიც კი ხანდახან ძალიან დიდი სურვილით მოკეთ ავიყოლია და ერთად სერნოთ, კი ბატონო. ამიტომ უკვე ის რომ გოგო და ველოსიპედი, ეს სტერეოტიპი არ არის. ჩვენს ქალაქში მე რასაც ხედავ, რატომღაც ყველას ეჩქარება, ასე რომ თქვა, გადაადგილება, ამიტომ რა თქმა უნდა ამჯობინებენ მანქანებს, მაგრამ ეს უმეტ ცინება ხოლმე, როდესაც საცობში ჩანწრობენ მანქანებია და მე გორდი ფიქრობ, აი კრიტიკალ მასის თქვა თავარი არსი თავიდან ვიყო ის ამ პოპულარიზაცია გაეწია თქვა ველო ტრანსპორტისთვის და რამდენად გამოგივიდათ ეს, ნუ ჩანს რომ გამოგივიდათ, მაგრამ თუ შეიძლება კრიტიკალ მასმა ხვალ შეცვალოს არსებული მდგომარეობა, არსებული ინფრასტრუქტურას გულისხმო პირველ რიგში, აი თქვა ველობილიკებთან დაკავშირებით და თვით შეგნება იმის არ ვთქვათ ველობილიქსე არ უნდა დავაყნოთ მანქანა და როგორ შეიძლება ამის გაკეთება. ანუ კრიტიკალ მასი მასალები მოძრაობთ თითქოს ცენტრალურ ქუჩებზე და არა ველობილიკებზე, რაც ჩვენთვის არის ის მესიჯი, რომ აი ბევრმა ხალხმა და ბევრი ხალხი გხედავდეს და დაინახოს, რომ ან ჩვენც ბევრნი ვართ და ჩვენც გვაქვს თავისუფალი გადაადგილების უფლება. ინფრასტრუქტურის მხრივ, აი ესე თუ რაღაც
ყურადღებას მოგვაქცევენ და ინახავენ. ამ ხრივ ჩვენ როგორც ასეთი პეტიციის შექმნას რაღაც ჯერჯერობით არ გეგმავთ, თუმცა ეხა გამისტესრული და იმედია რაიმე კი ბატონო. თავაცოცო ეს კრიტიკა მასია, შეგვიგებით უბრალოდ ადამიანებისგან, ზოგი ბანში მუშაობს, ზოგი თავის ყოლას თავის სამსახური აქვს და უბრალოდ ყოლას გაერთიანებს ველოსიპედი რა. ეს რაც უფრო მეტი ხალხი იქნება და რაღაც რა თქმა უნდა საბოლოოდ შემოგვიერთება, საბოლოოდ შეიცვლება ყველაფერს, უბრალოდ მაგი გიგანტია. კი, საკმაოდ კარგი რაღაც გაერთიანებს მე პირადად მშურს თქვენი და ძალიან კარგია, როცა ამ წესთა გვესმიანება იმაში რომ როდის იქნება და რაღაც ბევრს აქვს. ყოველთვის ბოლო პარასკევს შეგვიძლია უთხრათ. ყოველთვის ბოლო პარასკევს დღეს ისე მოხდავ რაღაც ამერიკის. თუმცა ხოლაც იქნებაო ჩვენ რომ ამ ამერიკის დღეებთან დაკავშირებით ხოლეს რო ჩაგვეტარებინა დღევანდელი ეს და შეუსრულეთ ეს თხოვნა და ზოგადად ყველა რადგან ტრადიცია და ეს აუცილებლად თვალეთ ჩავატარეთ კონცერტამდე. დიდი მადლობა.